მე ჩემ დროს ვუთმობ სტუდენტებს. არა, მოხუცებს. მე ჩემ ერთზუთ ვუთმობ მასწავლებლებს, ინჟინერებს, მეცნიერებს, ფრინავებს და სახიობებს. აი, ეხლა თქვენ გაქვთ ერთი წუთი. რაზედაც გინდათ ილაპარაკეთ. ამერთის გარშმა მე მინდა რომ ჩვენ ქართველებს, საქართველოს ქართველებს უსურო ყველაფერი სიკეთე, გაერთიანება რაც პირველში არის, სიძლიერე, მშვიდობა და ყველაფერი რაც კარგი არის სიკეთე უნდა უსურო ჩვენ ქართველებს, ქართველ ხალხს. ნუ საქართველო არის ერთი რო საქართველო არის მთიანი რეგიონი, მთიანი მხარე. მეტუმეტ ეს კავკასიონი რომელიც არის ცენტრალური კავკასიონი რაც არის თავისა დიწყება ქაუკურა და გერები რაც ამთები. არის ჩამსვლელი ხალხი რომელსაც დამოწუნთ ეს იმიტომ რომ არის მაგალითად ნუ როგორ ახლა პამირი, ტიანშანი, ჰიმალაები აიყოთ მაგალითად იგივე თქვათ ევროპაში რაც არის თქვათ ყველგან ამთებარე მას თავისებური ხებული აქვს კავკასიონს თავისებური სიმკაცრე აქვს თავისებური სილამაზე აქვს და მოგეთხრათ რა ვიცი მე ხარ ერო აქ დაიბადე აქ გავიზარდე მეტმეტ ეს აქ სვანეთში ძალიან ბევრი რომ ყოფ უშბაზე აგერა ჩემპიონი თა ბანგურია ვიცი ჩვენ წინ ჩანს აგერ ჩემი 13 თოფეთის ბიჭი ვიყავი როცა აქ ამწულაზავედი ხოდა ვიცი ამის გარდა რა თქმა უნდა ბევრჯერ პამირი ტიანშანი ჰიმალაიებში ბევრჯერ აი ბოლოსი აი პაკისტანში სამცხარო დროს ძალიან ტრაგედია დატრალდეკ და დამთავრდა ძალიან ცუდად იმიტომ რომ ალბათ თელავსუფლებმა გაიგო მაგირო რაც იქ მოხდა და დაიღუპა ჩვენ მეგობრები საქართველოდან ორი ვიყავით მე და ბიძინა გუჯაბიძე ვიყავით. ნუ ჩვენ გადავრჩით, იმიტომ რომ ჩვენ იმღამეს ვიყავით, სხვაგან ვიყავით, 6000 მეტრზე ვიყავით. ხოდა დაიღუპა ჩვენ მეგობრები. დაიღუპა სულ 11 კაცი და აქედან 5 კაცი, რომელიც ჩვენი მეგობრები იყო, ჩვენი ჯგუფის წევრი იყო. ეს უკრაინელები იყვნენ სამი და ორი კიდევ სლოვაკი.